კოალიცია ქართული ოცნების ხელვაჩაურის ოფისის ხელმძღვანელი და საკრებულოს წევრი სულიკო მიქელაძე ხელისუფლებას მოუწოდებს უზრუნველყოს კანონით დადგენილი მშენებლობებისთვის უფასო პროექტების ნებართვის ხელმისაწვდომობა. ამასთან დაკავშირებით დღეს ბათუმში დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ბრიფინგი გაიმართა. მიქელაძის განცხადებით ნებართვის მსურველებს 800-დან 1200 ლარამდე თანხის გადახდა უწევთ. ხელისუფლება აქაც აკეთებს პიარს და აქაც სტუის. მოუწოდე პიარს გადაყოლილ ქოსატყუილა ხელისუფლებას. ადგილებზე მუნიციპალურ დონეზე შექმნან შესაბამისი სტრუქტურები და უფასოდ მოემსახურონ დაინტერესებულ, მშენებლობით დაინტერესებულ ადამიანებს.